პირველი დღე, როგორც ყოველთვის, პირველი დღე არის დათვალიერებით შემოიფარგლება შაფტაში. ჩადიხარ, გათვალიერებენ სამუშაო ადგილს, ეცნობი, გზებს სწავლობ, ანუ სამუშაონდე როგორ უნდა მიხვიდე, იქიდან წამოხვიდე. სწავლობ კიდე შემოვლით გზებს ავარიის შემთხვევაში, როგორ უნდა იარო, ანუ სად შეიძლება რომ ნაკლები ზიანი მიგეყენოს. პირველი დღე მაგით არის. რთული დღე, აი ყველა დღე რთული არის ჩემი აზრით. იმიტომ რომ ჩადიხარ 300 მეტრაზე მიწის ქვეშ, მუშაო ფიზიკურად გიწევს ძიმე სამუშაო. აი რთული დღეა ყველა სამუშაო დღე ჩემთვის მაგალითად. სარჩევად არ არის. მე აქ არ ვიმუშავე, იქ ვიმუშავე, მაგრამ არ არის საქართველოში. რო იყოს კარგი იქნება. თორე არავის არ უხარია ჩემი აზრით ჩახტაში ჩასვლა და სიკვდილის თვალებში ჩახედო მაგრამ ეს სამუშაოები. ვისაც შეუძლია ფიზიკური მუშაობა, ყველა მუშაობს შახტაზე. ქალაქიდან, სოფლებიდანაც გადმოდიან სოფლებიც აქ, ქუჩის სოფლებიდან, ყველა მხრიდან მუშაობენ დაახლოებით შახტაზე ხალხი, ვისაც შეუძლია ფიზიკური მუშაობა. შახტაზე მივდივართ. შევდივართ სანარიადო ოთახში, სადაც ვიღებთ გასაკეთებელ გეგმას, რა უნდა გააკეთდეს სმენაში. ამის შემდეგ ჩავდივართ ვიცვლით, ვიღებთ აღჭურვილობას, ფანარს, თვითმაშველს, რომ გაზის შემთხვევაში გაზი თუ იყო, რომ გავიკეთოთ და სუფთა ჰაერი ვისუნთქოთ. ამის შემდეგ ვშდებით სახალხო ვაგონებში, ელმავალი ქვია, რომლითაც შევდივართ კლეტამდე. კლეტიდან ჩავდივართ სხვადასხვა ჰორიზონტებზე, არის 275 ჰორიზონტი, 300 ჰორიზონტი და 400 ჰორიზონტი, ყველაზე დაბლა. და იქიდან ვიწევს ფეხით სიარული სამუშაო ადგილამდე, დაახლოებით შესასვლელი არის 3 კილომეტრი. კლეტიდან როდესაც ჩავდივარ, მაგალითად მე ჩავდივარ 300 ჰორიზონტზე, ვიწევს კილომეტრ 800 კიდე ფეხით გავლა სამუშაო ადგილამდე მისვლა. აი იქიდან უკვე სამუშაო ადგილზე რომ მივდივართ, ნაწილდებით ყველა სხვადასხვა დავალება გვაქვს, ზოგი მიდის ლავში, ზოგი მიდის ბოიკაში, ზოგი შტრეკში და ანუ სხვადასხვა სამუშაოა ყველასს გააჩნია რა პროფესიის ბრძანდებით. იმისთან მიხედვით ნაწილდები სამსახურში. ერთის მარტო მუშაობა არ შეიძლება აკრძალულია შახტაზე. იმიტომ რომ რამე იყოს გვერდში არავინ არ ეყოლება, შეიძლება დაჭირდეს დახმარება და შველოდეს და ვერ უშველოს, მარტო იქნება თავის თავს ვერანაირად ვეღარ უშველოს. ამიტომ დადის ორი კაცი, სამი კაცი, ორ კაცი ნაკლები არ მიდის ერთ სამუშაოს. ორი კაციდან ზემოთ 3-4 გააჩნია როგორც არის საშუალება. აი ჩემი პროფესიის მიმართ ვისურვებდი რომ უფრო მეტ დაფასება ქონოდე შახტიორებს. მარტო შახტაზე არ არის მიწისქვეშა სამუშაოები, ცოტა ინაირი თემაა, რომ არის ძიმე საქმე. ყველანაირად ძიმე საქმეებია და მარტო შახტიორები არ არის, არის მაღაროს მუშები, ოქროს საბადოშია ჩადიან დაბლა და ნაკონეს მიწისქვეშა სამსახურში ვინც არიან დამუშაობე, მეტი დაფასება უნდა ქონდეს. შეიძლება ხელფასით რომ შესაბამისი მიეცეთ, მოემატოთ, შეიძლება მაგით სახელმწიფოს შეუძლია. მაგალითად, აი რო ჩავდივარ მე შახტაში 20% შემოსავლოს მაგლებს არაფერში, მიწისქვეშ მუშაობს, შეუძლია მაგით ან გაანახევროს, ან ვაფშე მოუხსნას მიწისქვეშა სამუშაოებზე, ვინც არის დასაქმებული. ბევრი რამე შეუძლია სახელმწიფოს გააკეთოს შახტიორებისთვის და აი იმედია გააკეთებს. საშემოსავლოს რომ მოხსნიდეს მაგალითად, უფრო მეც აიღებ ხელფასზე, 1000 ლარზე 200 ლარს გიკვითავს არაფერში, შენ ჩადიხარ მიწისქვეშ. შეიძლება ვაფშე ვერ ამოხვიდე ცოცხალი. შახტებს გვაქვს ერთმანეთზე ზრუნვა. უფრო გაძლიერებული, იმიტომ რომ უმეტესად 8 საათი დღეში, 8 საათი გიწევს ერთად ყოფნა, ერთად მუშაობა, ერთად გამოსვლა, ერთად მისვლა, ერთად მოსვლა. ადამიანი ცოტა ინაირი რაღაცა არის, ერთმანეთს მიმართ ყოველთვის გზნობს, სითბოსაც უფრო ახლოს ახარ ერთმანეთთან. ან პროფესიაც ისეთი გვაქვს, რომ ერთმანეთზე თუ არის ზრუნე, სხვანაირად არ გამოვა. აი ტყიბულის ისედაც არ არის, პატარა ქალაქი არის, ყველა ყველას იცნობს, მარტო შახტიდან არ არის გან. ერთ ქუჩაზე ცხოვრობ, ერთ ქორბუში ცხოვრობ და უფრო სხვანაირი ურთიერთობა გაქვს ერთმანეთთან. ხანი თუ მეც ყველა ერთად რო ხარ, გინდა არ გინდა გიწევს მაინც ერთმანეთს ეს რუნა. მე პატარა ჩხილი რო იდგინოს მაინც გულთან მიიტან და შეხედავ რომ რა მოგივიდა და ნუ გეშინია და ეს ერთმანეთს დაანშვიდე. არის ეგ.